საღამომში დობისა დღის მთავარი სიახლეებით თქვენ უყურებთ საინფორმაციო გამოშვება კურსოს ახალ ამბებს სოფო კორდავა გაგაცნობთ. Stikia Patarapotshi ძლიერი წვიმის გამო ადიდებულმა მდინარე რიონმა დამბა გაარღვია და ხობის რაიონის სოფელი პატარაფოთი დატბორა. Მოსახლეობა ამ პრობლემას ყოველი უამინდობის დროს უჩივის. Ძლიერი წვიმის გამო ადიდებულმა მდინარე რიონმა დამბა გაარღვია და ხობის რაიონის სოფელი პატარაფოთი დატბორა. Alma 25-მდე საცხოვრებელი სახლის ეზო დაფარა. Მოსახლეობას გაუნადგურდა სასოფლო სამეურნეო სავარგულები. Დილიდან შემთხვევის ადგილზე მობილიზებულები იყვნენ სამაშველო სამსახურები. Ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს პრობლემა სოფელს მრავალი წელია აწუხებს. Ჰიდროკვანძი, რომელმაც წყლის გატარება უნდა უზრუნველყოს, რეაბილიტაცია საჭიროებს, რაც ყოველი წვიმისას ხობის რაიონის სოფლებს, ასევე ქალაქ ფოთს დატბორვის საშიშროებას უქმნის. Როგორ მეორე შემთხვევა, ასეთი შემთხვევა, რომ წყალი შემოდის, იკეთება ხიდი, ამის გამო არის ყველაფერი ზარალი სოფელში. პარნიგია დატბორილი წინათ, ქლიანად სახლი დაგვიტბორა, პარკი დაგვიყარა, ყველაფერი. ხობსა და ფოთს შორის ხიდი, რომელიც არსებობს, იქ შლუზები არის გაფიჭებული, ეს ეკუთვნის ეკონომიკის სამინისტროს. Არ არის არც ფოთის ბალანზე და არც ხობის ბალანზე, ამიტომ ამ ხიდის რეაბილიტაცია აუცილებლად უნდა მოხდეს. მაგრამ საგანგაშო და საპანიკო მდგომარეობა ნამდვილად არ არის. დამბა არის პატარაზე გარღვეული, ყველაფერი მოგვარებადია, ასე რომ პანიკის საფუძველი იმდენად ნამდვილად არ არის. დღეს ფოთში უნალეკო ამინდია, თუმცა სინოპტიკოსების პროგნოზით საღამოს ჰაერის ტემპერატურა 0 გრადუსამდე დაეცემა. Ფოთში აღმაშენებლის ქუჩის რეაბილიტაცია გრძელდება. პროექტის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოების გამო ცენტრალურ ქუჩაზე ასწლოვანი ხეები იჭრება. დღეს მერის ადმინისტრაციული შენობის წინ ნაძვი მოიჭრა, რასაც საზოგადოებრივი სათათბიროს წევრების გაღიზიანება მოჰყვა. მათი პროტესტი ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Ფოთში საზოგადოებრივი სათათბიროს წევრები აღმაშენებლის ქუჩაზე მრავალწლოვანი ხეების გაჩეხვის ფაქტს აპროტესტებენ. დღეს მათ მერიის წინ ცენტრალური გამზირის რეაბილიტაციის ფარგლებში წიწვოვანი ხეების მოჭრა საჯაროდ დაგმეს, რაც ადგილობრივი თვითმმართველობისა და სათათბიროს წარმომადგენლებს შორის სიტყვიერ დაპირისპირებაში გადაიზარდა. სათათბიროს თავმჯდომარე გერონტი კუხალეიშვილი აცხადებს, რომ ნაძვები შესაბამისი უწყების ნებართვის გარეშე მოიჭრა, რაც უკანონოა. თვითნებურად იჭრება, გარემოს დაცვიდან დასხვნები არ არის და ეს კანონით აკრძალული. ამოიარეს შემთხვევით, ნახელ მოჭრილი იყო ნაძვი, გამიკვიზა, გული მეტკინა, როგორ შეიძლება ხალხის მიერ დარგულ წვიდნენ უკანონოდ. Თუ არის, თუ კანონიერია, მაშინ უნდა შეიყვანოს საზოგადოების ხალხმა შეიყვანოს. Მაგრამ ეს იმის გამო, რომ აქ ტუტუარს დაკეთებენ, ნაძვები და პალმები არ უნდა მოიჭრას. საპირისპიროს აცხადებენ ქალაქის ზედამხედველობის სამსახურში. სამსახურის უფროსის არჩილ მელიქიას განცხადებით, ხეების მოჭრა კანონის ფარგლებში ხორციელდება. აღმაშენებლის ქუჩის რეაბილიტაციის ფარგლებში ხეების მოჭრა რამდენიმე დღის წინ დაიწყო, რასაც საზოგადოების გაღიზიანება მოჰყვა. ამის შემდეგ შეიქმნა სპეციალური კომისია, რომელიც შესაბამისი სპეციალისტები დაკომპლექტა. კომისიამ დადო დასკვნა, რომლის საფუძველზეც 15 ხე მოჭრას ექვემდებარება. აქედან 10 ძირი წიწვოვანია, ხოლო 5 კი ფოთლოვანი. ამ ეტაპზე ხეების ნაწილი უკვე მოჭრილია. როგორც თვითმმართველობაში აცხადებენ, პროტესტის მიუხედავად პროცესი გაგრძელდება. სამართლებრივი მდგომარეობა ამ ხეებთან დაკავშირებით, ესე იგი, შეიქმნა კომისია. კომისიას აქ ამ მუშა ჯგუფის დასკვნა ზედაკრული, ანუ მუშა ჯგუფმა რაც გაიარა, კომისიამაც ამ პროექტის მიხედვით შეისწავლა ამ ხეების ისა. რაც შეეხება ხა იმას, რომ გარემოს და ეს არის თვითმმართველობის ტერიტორია, თვითმმართველობა თვითონ გადაწყვეტავს, თვითონ წყვეტავს აღნიშნულ პრობლემებს და გარემოს დაცვის სამინისტროს ჩართულობა უბრალოდ არარეალურია, არ არის საჭირო უბრალოდ. რა ეს არის თვითმმართველობის გადასაწყვეტი და მოწმეთ ყველაფერი ისე გადაწყდა, როგორც მიდგომაც აბსოლუტურად ყველა ხესთან იყო ისეთი, რომ რამენერად შეგვენარჩუნებინა. ფოთში აღმაშენებლის ქუჩის რეაბილიტაციის ფარგლებში ტროტუარებისა და ფასადების მოწესრიგება მიმდინარეობს. ფოთელი პატიმრის რუსლან გუგუნავას ოჯახი დახმარებას ითხოვს. მათი განცხადებით, პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. რუსლან გუგუნავას დამდღეს პრესკონფერენცია მოაწყო. მისი დეტალები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში.
Rustavis number 6-ze დაწესებულების პატიმრის Ruslan Gugunavas dam. Ფიქრია Gugunavam დღეს პრესკონფერენცია გამართა და მოშიმშილი პატიმართა მოთხოვნები გაახმოვანა. Შეკრებითობის პრინციპის 223 პრიმა მუხლის გაუქმება. Პატიმართა საქმეების გადახედვა. Ეს არასრული ჩამონათვალია მათი მოთხოვნებისა. Ფიქრია Gugunavas განცხადებით სხვა პატიმართა მსგავსად მისი ძმის ჯანმრთელობის მდგომარეობაც მძიმეა და შიმშილობა საფრთხეს შეუქმნის მის სიცოცხლეს. Შეკრებითობის პრინციპის გაუქმებას, რასაც პირდებოდა დღევანდელი მთავრობა ხელისუფლებაში მოსვლამდე, რომელიც ყველა პატიმარს არ შეხებია, პიროვნებიდან გამომდინარე. Აგრეთვე ითხოვენ 223 პრიმა მუხლის გაუქმებას, იქიდან გამომდინარე, რომ ამ მუხლით უკანონოდ არის ადამიანები გასამართლებული, მათ შორის მადილოსნები, რომლებსაც არანაირი კავშირი არ აქვთ ქურდულ სამყაროსთან. Მე პირადად შეხვდი გალბატონ ეკაბეს ელიას და მისი დაპირება, რომ შეხვდებოდა ჩემ ძმას, და გაესაუბრებოდა მას დარჩა დაპირებად. Სამი თვის წინ გაიმართა საპროტესტო აქცია ჩემი ძმის ჯანმრთელობის გაუარესების გამო, მაგრამ უშედეგოდ. Დღეს რუსთავის ნომერ 6-ზე დაწესებულებაში იმყოფება პატიმარი გენადი ქევხიშვილი, რომელიც არის დაინვალიდებული და მოძრაობს ეტლით და აქვს ყურთასმერა დაქვეითებული, რომელსაც არაფერი არ შეხებია. პატიმრის ოჯახი უფლებადამცველებს დროული რეაგირებისაკენ მოუწოდებს. Ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. Პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წევრებმა 2014 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი არასამთავრობო სექტორთან ერთად განიხილეს. Სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების კითხვები ძირითადად ბიუჯეტის პრიორიტეტულ სფეროებსა და საგარეო ბალის საპარლამენტო უმცირესობის წევრებმა კი ბიუჯეტის პროექტის მიმართ საკუთარი შენიშვნები კიდევ ერთხელ დააფიქსირეს. Მსგავსი დისკუსიის მოწყობა თელავში, ზუგდიდში, ბათუმსა და ქუთაისშიცაა დაგეგმილი. Სახელმწიფო ბიუჯეტზე საჯარო შეხვედრების პროექტი ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის, NDI-ის მხარდაჭერითა და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით ხორციელდება. Საქართველოს ადმინისტრაციულ ერთეულებად დაყოფა სეპარატიზმის გაღვივებას ხელს არ შეუწყობს, აცხადებს მანანა კობახიძე. მისი თქმით, დაუშვებელია ქვეყანაში არსებული რამდენიმე მსხვილი ქალაქი რეგიონებისგან განსხვავდებოდეს. Თვითმმართველობის რეფორმა სწორედ არსებული ხარვეზების გამოსასწორებლად ტარდება. კობახიძის განმარტებით რეფორმის წარმატებით განსახორციელებლად აუცილებელია მოხდეს საჯარო განხილვები და მოსახლეობა ამ პროცესში აქტიურად იყოს ჩართული. Პარლამენტის ვიცესპიკერი მიიჩნევს, რომ სასურველია რეფორმის ჩატარება თვითმმართველობის არჩევნებამდე მოესწროს. Შეგახსენებთ, რომ თვითმმართველობის კოდექსი მთავრობამ მიმდინარე წლის 30 ოქტომბერს დაამტკიცა. Კოდექსი თვითმმართველი ქალაქების რაოდენობის გაზრდას, მათ მიმდებარე სოფლებისგან კი თემების ჩამოყალიბებას გულისხმობს. დოკუმენტის მიხედვით სოფლებში საზოგადოებრივი საბჭოების შექმნაა დაგეგმილი. Გუბერნატორის ინსტიტუტის პარალელურად კი საგრებულოს წევრებით დაკომპლექტებული კოლეგიალური ორგანოც შეიქმნება. ისევე როგორც სასამართლოს აღმოცენებას და სეპარატიზმის საფრთხეს არანაირი ასე ვთქვათ რეფორმა არ წაახალისებს, იმიტომ რომ ახლა თუ ასეთი იდეა სადმე არსებობს და ანტისახელმწიფოებრივი, მოდით ასე ვთქვათ, და ანტიქართული თუ გნებავთ, იმიტომ რომ სახელმწიფო საწინააღმდეგო მიმართული, რა თქმა უნდა, ეს იქნება თავისთავად ანტიქართული, თუ ეს იდეა სადმე არსებობს, ეს არანაირად არ არის დაკავშირებული რაღაცა რეგიონულ დაყოფასთან. Ანუ ადამიანი შეიძლება ცხოვრობდეს თბილისში, შუაგულში, შუა ცენტრში და ასეთი იდეა შეიძლება მას გაუჩნდეს და რაღაცა იდეოლოგიის ასე ვთქვათ ის გახდეს ერთ-ერთი ფუძემდებელიც, მამამთავარიც და რაღაცა წაახალისოს კიდევაც შეიძლება ასეთი იდეა, რომელიც ცხადია, იქნება კანონის დარღვევა, იქნება ანტისახელმწიფოებრივი კანონსაწინააღმდეგო და ხა რა თქმა უნდა, იდეა თავისთავად თუ სადღაც არ არის რეალიზებული და რაღაც ქმედებაში არ არის გამოხატული, ადამიანს რაღაცა ფიქრისთვის და აზრისთვის ვერ დაჟინებს. Საოპელაციო სასამართლომ ბაჩო ახალაიას და მასთან ერთად ბრალდებულების წინააღმდეგ პროკურატორის საჩივარი ნაწილობრივ დააკმაყოფილა. მოსამართლე კახაბერ მაჭავარიანმა ბაჩო ახალაია უდანაშაულად ცნო. სურაბ შამათავას და ალექსანდრე გორგაძეს კი 5 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯათ. როგორც სასამართლოში განმარტეს, ამნისტირების შედეგად მათ სასჯელის მოსახდელი ვადა 3 წელსა და 9 თვემდე შეუმცირდათ. რაც შეეხება გიგი კალანდაძეს ვაზიანის ეპიზოდში საოპელაციო სასამართლომ დამნაშავედ ცნო.
მოიხსნო, მაგრამ ამნისტიის შედეგად პატიმრობა მასაც მოეხსნა და ცხრა თვით საჯარო სამსახურში მუშაობა შეეზღუდა. ბრალდებული პირების დაცვის მხარის განცხადებით ისინი სააპელაციო სასამართლოს განაჩენს უზენაეს სასამართლოს გაასაჩივრებენ. ბრალდებულები სასამართლო განაჩენს პოლიტიკურ გადაწყვეტილებად აფასებენ. სააპელაციო სასამართლოს განაჩენზე კომენტარისაგან თავს იკავებს პარლამენტის ვიცესპიკერი მანანა კობახიძე. ის აცხადებს, რომ მთავარი სასამართლოს მიერ განაჩენის დასაბუთებაა. შეგახსენებთ, რომ ბაჩო ახალაია 2012 წლის 6 ნოემბერს თავდაცვის მინისტრობის დროს უფლებამოსილების გადაჭარბებისთვის დააპატიმრეს. საქალაქო სასამართლომ ბაჩო ახალაიას და მასთან ერთად ბრალდებული 7 პირი თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტებისა და ზურაბ შამათავასთვის თავისუფლების უკანონოდ აღკვეთის ეპიზოდში უდანაშაულო ცნო. პროკურატურამ კი აღნიშნული განაჩენი სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა. აპელაციო სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება შეიძლება ითქვას, რომ მიღებული გადაწყვეტილებით ნაწილობრივ აღუდგინა დაზარალებულების შელახული პატივი და ღირსება. საზოგადოებაში ასევე ნაწილობრივ დააბრუნა იმის სმენა, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია, ბრალდება სააპელაციო სასამართლოში მოახერხა და დაამტკიცა წარდგენილი ბრალდებები გარკვეულ ნაწილში. რაც შეეხება დაცვის მხარემ, ვერ შეძლო რომ სრულად მოეხვია თავზე სააპელაციო სასამართლოსთვის მათ მიერ შეთქმული ვერსია ის, რაც წარმატებით განახორციელეს პირველ ინსტანციის სასამართლოს მოსამართლე გიორგი დარახველიძის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ამ განაჩენში გავასაჩივრებთ და ულოცავ პროკურატურას აღდგა სამართლიანობა, დაიჭირეს ვიცეპოლკოვნიკი შამატავა და სერჟანტი გორგაძე. მადლობთ. მადლობთ. თქვენთან მიმართებაში რამე შეიცვალა? ჩემთან იყო ეს შეურაცხყოფის მიყენება. იყო ჩემს ხალხთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. ნახვამდის.